საქართველოში თითქმის ვერ იპოვით რეგიონს, სადაც მისი გაშენებისთვის ხელსაყრელი აგროკლიმატური პირობები არ არის. მართალია, ის ამჟამად მცირე რაოდენობით მოჰყავთ, თუმცა ამკენ კროვას ჩვენს ქვეყანაში წარმოების აშკარად დიდი პოტენციალი გააჩნია. ფერმერებს, რომლებსაც მისი მაღალხარისხოვანი ნაყოფის სტაბილურად მიწოდების უზრუნველყოფა შეუძლიათ, რეალიზაციის შანსი არა მხოლოდ ადგილობრივ, არამედ საერთაშორისო ბაზრებზეც აქვთ. ნახეთ, ჟოლოს, სარგებელი, ორშაბათს, გადაცემაში აგრო რჩევები.